Ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ მოგახსენოთ, რომ 8 თებერვალს, ახლა კვირას, დღის 2 საათზე გელათის აკადემიის ისტორიულ კომპლექსში იხსნება ქართული ერთობის დარბაზის კონგრესი. Რა არის ეს ქართული ერთობის დარბაზი? Ქართული ერთობის დარბაზი გახლავთ საქართველოს ბედიღბალზე მოფიქრალ მამულიშვილთა, საქართველოს მომავალზე, საქართველოს აწმყოზეც ასევე მოფიქრალ მამულიშვილთა ერთობა. Ქართული ერთობის დარბაზი დაფუძნდა ეხლა შემოდგომაზე 2014 წლის 14 ოქტომბერს სვეტიცხოვლობის დღესასწაულზე ბატონი რეზო ჩხეიძის თაოსნობით. Ბატონი რეზო ჩხეიძე ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი ადამიანია, დიდი ქართველი რეჟისორი, ასევე მშვიდობის მსოფლიო ელჩი და დამფუძნებელთა შორის რამდენიმე ადამიანია ძირითადი ბირთვი, ყველანი სასიხარულო, სასიქადულო და საამაყო მამულიშვილები გახლავან. Სულ 9 ადამიანია და მენებას მივცემ ჩემს თავს, რომ ესენი ჩამოთვალო, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები არიან. ესენი გახლავან ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, ჩვენი საყვარელი მომღერალი, სახალხო მომღერალი, ანსამბლ რუსთავის ხელმძღვანელი და ფოლკლორის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი, ბატონი რომან რურუა, მსოფლიოს მრავალ და ოლიმპიური თამაშების მრავალგზის ჩემპიონი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში. ამ ხალხს წარმოდგენა არ ჭირდება, მაგრამ მე მაინც იმ ახალგაზრდებისათვის, ვინც შეიძლება უკვე რაღაც ამ წარსულს მოწყვეტილია, მათთვის ვასახელებ და წარვადგენ. ბატონი თემურ გუგუშვილი, ოპერის მომღერალი, ჩვენი აბესალომი. ბატონი ომარ მხეიძე, ქართული ცეკვის ლეგენდა მე უწოდებდი. ბატონი გივი თოიძე, თოიძეების დიდი სამხატვრო დინასტიის წარმომადგენელი. ბატონი ტარიელ ხარხელაური, ჩვენი საყვარელი პოეტი. აკადემიკოსი არნოლდ გეგეჭკორი და ასევე პროფესორი რამას ყურაშვილი, საკუთარი ენდოკრინოლოგიური ცენტრის ხელმძღვანელიც. კონგრესი, როგორც გითხარით, გაიხსნება 8 თებერვალს 2 საათზე გელათში. ის დაიწყებს მუშაობას და გაგრძელდება 2015 წლის 6 მაისამდე და დასრულება იქნება 6 მაისს. კონგრესი მიიღებს მოქმედების მანიფესტს. მოქმედების მანიფესტის ტექსტი შემუშავებულია, იგი მისი ხელმოწერა დაიწყო შემოდგომაზე 23 ნოემბერს გიორგობა დღეს და დასრულდება ასევე გიორგობა დღეს 6 მაისს. ეს მოქმედების მანიფესტი არის შედგენილი დიდი სიყვარულითა და დიდი გულისტკივილით. იგი მიზნად ისახავს ქართული აზროვნების დამკვიდრებას, ყოველივე ქართულის დაცვას, ყოველივე ქართულის განვითარებას. მოგეხსენებათ, 8 თებერვალს იხსნება კონგრესი დიდი მეფის წმინდა დავითის ხსენების დღეს. ჩვენ დიდმა მეფემ გვითხრა, რომ ნუ დამივიწყებთ და არ უნდა იქნეს დავიწყებული ის ზოგადსაკაცობრიო ღირებულებანი, ის მარადიული იდეალები, რითაც ხელმძღვანელობდა უდიდესი წმინდა მეფე. ჩვენ ვიცით, რომ ის უსმენდა დიდ წმინდანს, დიდ მოძღვარს, წმინდა გიორგი ჭყონდიდელს. ასევე ჩვენი თანამედროვეობის უდიდეს ბერს, მამა გაბრიელს, ჩვენ დამი აქ ძალიან დიდი დანაბარები გადმოცემული და დატოვებული. ეს შეეხება ანჩის ხატის დაბრუნებას მუზეუმიდან. მამა გაბრიელი გვეუბნება, როგორ მოგვარდეს, როგორ გამოვიდეს ქვეყანა უმძიმესი მდგომარეობიდან და ბრძანებს, როდესაც ერევანის ხატიდან მუზეუმს დაიბრუნებს, აწყურის ღვთისმშობლის ხატი გამოჩნდება და ივერიის ღვთისმშობლის ხატი ჩამოგრძანდება. აი მაშინ გავრცელდება საქართველო. ქართული ერთობის დარბაზი მიზნად ისახავს სწორედ იმას, რომ მოუსმინოს წმინდანს და აი აქ ხედავთ გამოსავალს ქვეყნიდან, უმძიმესი მდგომარეობიდან. საქმით რო აღსრულდეს სიყვარული, საქმით რო დამტკიცდეს სიყვარული,
Congres დაესწრებიან საქართველოს ყველა კუთხის წარმომადგენლები. Აქ იქნებიან დელეგაციები თბილისიდან, ქუთაისიდან, ბათუმიდან, თელავიდან, გორიდან, საქართველოს აბსოლუტურად ყველა კუთხიდან. Ასევე იქნება ჩამოსული დელეგაცია უკრაინიდან. Ძალიან საინტერესო პიროვნებები ჩამოვლენ უკრაინიდან. Ეს იქნება პრეზიდენტ პოროშენკოს ყოფილი საინფორმაციო ანალიტიკური პრეს ცენტრის ხელმძღვანელი Vladimir Chepovoi, იგი გახლავთ ადამიანი, რომელმაც ჯერ კიდევ იმ ასაკის არის, როდესაც 1999 წლის 9 აპრილს ჯარში მსახურობდა, იგი ოფიცერი იყო და მან უარი განაცხადა 9 აპრილს ქართულ მომიტინგეთა წინააღმდეგ იარაღის გამოყენებაზე. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ეს ადამიანი იმ თავითვე ჩვენი მეგობარი და ესეთი მხარდამჭერი იყო და თქვენ წარმოგიდგენიათ რა იყო მაშინ 99 წელს სამხედრო მოსამსახურის მიერ ბრძანებაზე უარის თქმა. Ეს იგივე ნიშნავდა ფაქტიურად დეზერტირობას და სამხედრო ტრიბუნალს. Ეს ადამიანი არის რამდენიმე ბესტსელერის ავტორი, დღეს იგი მედია ბიზნესში მოღვაწეობს, კარგახანია უფრო სწორად, დიდი ხანია მედია ბიზნესში მოღვაწეობს, მას დაარსებული აქვს Blitz Informi, ესეთი მედია ჰოლდინგია, იგი ერთ-ერთი დამაარსებელი და ერთ-ერთი ხელმძღვანელია, არის რამდენიმე ბესტსელერის ავტორი და ძალიან საინტერესო შეხედულებების და საინტერესო გამოცდილების ადამიანი. Მასთან ერთად ჩამობრძანდება ასევე ალექსეი ჩუევი, ადამიანი, რომელმაც პოლიტოლოგიაში ახალი სიტყვა თქვა, რომელსაც მიაჩნია, რომ იმიჯის ინსტიტუტის ნაცვლად უნდა იყოს, ანუ იმიჯი არის მოკლე წუთიერი წარმოდგენა ადამიანზე და სინამდვილეში უნდა იყოს დანერგილი რეპუტაციის ინსტიტუტი. Ანუ პოლიტოლოგი უნდა სარგებლობდეს არა ამ წუთიერი პატივისცემით ხალხის მიერ, არამედ თელმის თავის ცხოვრების გზით მან უნდა დაემსახუროს პატივისცემა. Ძალიან საინტერესო ადამიანები, მათთანაც გვექნება მერე ბრიფინგი, ვაპირებთ ჩავატაროთ ბრიფინგი და ასევე გთხოვთ მობრძანდეთ იმ ბრიფინგზე. Ახლა კი ეს ქართული ერთობის დარბაზი, როგორც გითხარით, საქართველოს ბედიღბალზე მოფიქრალთა ერთობა შეკავშირებულია ძირითადი იდეით, როგორ მოვახერხოთ ქვეყნის ამოყვანა და ქვეყნის გაბრწყინება, ამოყვანა რთული სიტუაციიდან და ქვეყნის გაბრწყინება. კონგრესზე განხილული იქნება დიდი პროექტი, საქართველო დაჭრილი მზეა, მაგრამ იგი გაბრწყინდება, თქვენ გახსოვთ გრიგოლ რობაქიძის ეს უკვდავი სიტყვები. Და მოქმედების მანიფესტი, რომელიც წარმოადგინა ბატონმა ლეონმა, იქნება აი ამ ეს პროგრამა, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის მიღწევა. Და ძირითადი ინსტრუმენტი, რომელიც ექნება დარბაზს, ეს გახლავთ ტელეკომპანია ქართული. ქართული ერთობის დარბაზის აი სულისკვეთებაზე, რაზეც ილაპარაკა ბატონმა ლეონმა, ესე იგი, ეს სულისკვეთება უნდა გამოიხატოს რაღაც საქმეებში, ხო არა? ხო, და ერთ-ერთი უდიდესი და პირველი საქმე, რომელიც ასე ვთქვათ მოყვა აი ამ დარბაზის დაფუძნებას და გადაიდგა ასე ვთქვათ პირველი ნაბიჯი, ეს გახლავთ სწორედ ტელევიზია ქართული. ტელევიზია ქართული ფაქტობრივად შექმნა თვითონ პირადად ბატონმა რეზო ჩხეიძემ და შემდეგ ასე ვთქვათ მისი დიდი წილი გადასცა, პრაქტიკულად მთლიანად გადასცა ქართული ერთობის დარბაზს, ასე ვთქვათ, საკუთრებაში და დღესდღეობით, ესე იგი, დაფუძნებულია სააქციო საზოგადოება ქართული, რომელიც გახლავთ, ესე იგი, ამ ტელევიზია ქართულის მფლობელი და ეს სააქციო საზოგადოება, ასე ვთქვათ, არის მოწოდებული სააქციო საზოგადოების ფორმა, მოგეხსენებათ, ეს არის სამეწარმეო, ასე ვთქვათ, ფორმა, რომელიც განსხვავდება შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოებისგან იმით, რომ ის არის გახსნილი.
Da, ეს იგი, აი ეს გახსნილობა, სწორედ ჩვენ ეს იურიდიული გახსნილობა გვჭირდება იმისთვის, რომ შევასრულოთ ის მთავარი მიზანი, რაც გააჩნია ამ ტელევიზიას, რომ ეს ტელევიზია გახდეს რეალურად მართლაც აი საზოგადოებრივი მაუწყებელი, რო ქვია, ვთქვათ, პირველ არხს და სინამდვილეში არ არის საზოგადოებრივი, აი რეალური საზოგადოებრივი მაუწყებელი. Იდეალური ვარიანტი, რისკენაც ჩვენ ასე ვთქვათ, მივისწრაფვით და რაც გვინდა რომ განვახორციელოთ და ნუ თუნდაც მაგის ნახევარიცთან მეათედიც რო განვახორციელოთ უკვე დიდი მიღწევა, ეს არის ის რომ საქართველოს ყველა მოქალაქე გახდეს ამ სააქციო საზოგადოების აქციონერი. Ამით ჩვენ გვინდა სწორედ უზრუნველყოთ ის რომ ის იყოს მართლაც სახალხო და იყოს ქართული, აი სახელწოდებას ამართლებდეს. Ну, ტექნიკურ მხარეზე თუ ვისაუბრებთ, ესე იგი, არის გვაქვს ჩვენ აი ესეთი საინფორმაციო ფურცელი, რომელსაც ვცდილობთ რომ ასე ვთქვათ, ეს ფურცელი გავავრცელოთ, სადაც არის მოცემული ჩვენი სააქციო საზოგადოების ანგარიშის ნომრები. Ერთი აქციის ნომინალური ღირებულება არის 50 ლარი და ყველა მოქალაქე, რომელიც თუნდაც აი ამ 50 ლარს შემოიტანს ასე ვთქვათ ჩვენს ანგარიშზე, ის გადაიქცევა ასე ვთქვათ თანამფლობელად ამ ტელევიზიისა, მიიღებს ასე ვთქვათ სანაცვლოდ ერთ აქციას და ნუ რამდენი 50 ლარიცაც შემოიტანს შესაბამისად იმ რაოდენობის აქციებს. აი ამ ფურცელში არის მოცემული ანგარიშის ნომერი, ეხლა მის ზეპირად წაკითხვას მე მგონი აზრი არა აქვს, მოგეხსენოთ რაღაც 20 ნიშნარი ცხია დაახლოებით და დამახსოვრებით ამას ვერავინ ვერ დაიმახსოვრებს, მაგრამ ნუ მსურველებს შეუძლიათ რა თქმა უნდა მოგმართონ და მიიღონ ჩვენგან აი ეს ფურცლები. Შემდეგ ესე იგი აქ არის მოცემული ტელეფონის ნომრები იმ საკონტაქტო პირების და მათ შორის თქვენი მონამორჩილიც არის, რომელიც უკვე აი ამ თანხის ჩარიცხვის ასე ვთქვათ შემთხვევაში უზრუნველყოფს იმას, რომ ეს აქციები იქნეს გადაფორმებული იმ რაოდენობის რაოდენობის ასე ვთქვათ იმის ჯერადი რა თანხაც იქნება გადახდილი შესაბამის პიროვნებაზე. Ხო, აი ესე იგი ტექნიკური მხარე ასე ვთქვათ მოკლედ რო ვთქვათ ეს არის. Მიზანი ამისი როგორც გითხარით ის არის, რომ ეს ტელევიზია არ იყოს ვთქვათ ვიღაც. Ხო, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. Ჩვენს წესდებაში არის ჩადებული ასეთი მექანიზმი, რომელიც ზღუდავს ერთი პიროვნების მიერ დიდი წილის ასე ვთქვათ შეძენას. 4%-ზე მეტი წილის ასე ვთქვათ შეძენა საჭიროებს რაღაც თანხმობას სამეთვალყურეო საბჭოსას და ასე შემდეგ. ეს ბარიერი არის გაკეთებული იმისთვის, რომ არ გადაიქცეს ეს ტელევიზიაც, როგორც უმრავლესობა საქართველოში არსებული ტელეკომპანიებისა, არ გადაიქცეს რაღაც ერთი კაცის ან ერთი ოჯახის ასე ვთქვათ კომპანიად, რომელიც ხო, ერთი პარტიის კი ბატონო, ერთი პარტიას ვერც თქვენ ვინც იგულისხმეთ, მე იმათ პარტიას არ ვეძახი, ის ბანდაა. Ხო, ანუ პარტია ქვიათ ისე იურიდიულად, მაგრამ სინამდვილეში არის ყაჩაღების ბანდა. Ხო, არც ბანდის და არც თუნდაც კეთილშობილი იყოს, რომ ერთი ადამიანი ან ერთი ოჯახის ხელში ან ერთი რაღაც დაჯგუფების ხელში, როცა ასე ვთქვათ მასობრივი ინფორმაციის საშუალება, ის ხდება უკვე, ის აღარ ემსახურება ხალხს, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან კეთილშობილი ადამიანები იყვნენ მისი მფლობელები, მაგრამ ყველას აქვს თავისი პირადი ინტერესი და ეს პირადი ინტერესია ასე თუ ისე უშუალოდ თუ გაშუალებულად აისახება. Ჩვენ გვინდა რომ ეს ავიცილოთ თავიდან და ამიტომ აი ესეთი ბარიერია ჩადებული ჩვენ წესდებაში. Სხვათა შორის საერთაშორისო მედია ექსპერტებთან ურთიერთობა დაგვარწმუნა, რომ ასეთი პრეცედენტები მსოფლიოში არის ძალიან ცოტა, რომ აი ასეთი ტიპის თქვათ ტელეკომპანია არსებობდეს, რომელსაც აქვს აი ესეთი დაზღვევა იმის საწინააღმდეგოდ, რომ ის რომელიღაც ერთი ჯგუფის ან ერთი ოჯახის ან ერთი პიროვნების, ერთი კლანის ასე ვთქვათ ინტერესების გამომხატველი იყოს. Და ბოლოს ეხლა მოკლედ მე გეტყვით ორი სიტყვით, აი ბატონმა ლეონმა აქ ილაპარაკა ჩვენი აი ამ ძირითადი დოკუმენტის მოქმედების მანიფესტის სულისკვეთებაზე და მე გეტყვით ჩემი პირადი ასე ვთქვათ პირადი მოტივი რა არის და რატომ ასე ვთქვათ შეუერთდი ამ საქმეს. აი ზუსტად ეს სულისკვეთება, რომელიც ნუ ბატონ ლეონი ცოტა სხვა კუთხით ასე ვთქვათ თეოლოგიური კუთხით საუბრობდა და მე უფრო მიწიერ ასე ვთქვათ მხარეზე შევაჩერებდი ყურადღებას. სამწუხაროდ ჩვენი საქართველოს, ჩვენი ქვეყნის უკანასკნელი საუკუნეების ისტორია ისეთი გახლავთ, რომ ჩვენ დიდი ხნის მანძილზე არ გაგვაჩნდა საკუთარი სახელმწიფოებრიობა ბოლო 200 წლის მანძილზე და ამის გამო ჩვენ გადავეჩვიეთ იმას, რომ ვიხემძღვანელოთ ჩვენი საკუთარი ინტერესებით. აი ეს ეროვნული სულისკვეთება, რომელთაც გაჟღენთილია ეს დოკუმენტი,
გახლავთ სწორედ ის მოტივი, რატომაც მე შეუვერთდი ამას. Არის საქართველოში დღეს საუბარი ვიღაცა არის პრო ასეთი, პრო ისეთი, პრო დასავლური, პრო ჩრდილოური, პრო აღმოსავლური და პრო სამხრეთული და ასე შემდეგ. Მე ვარ პრო ქართული. Da, minda rom, ყველა ფერი, ყველა ქართველი იყოს პირველ რიგში პრო ქართული, და რაც შეეხება ეს არ ნიშნავს იზოლაციონიზმს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიღაცას გავემიჯნოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველასთან ურთიერთობაში ჩვენ ვიხემძღვანელოთ არა ვიღაცების ეგრეთ წოდებული რეკომენდაციებით, არამედ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის საკუთარი ინტერესებით. Აი ზუსტად ეს ქართული სულისკვეთება არის მთავარი მოტივი, რატომაც მე შეუვერთდი ამ საქმეს. Ამის დიდი დეფიციტია საქართველოში და მე მგონია, რომ ჩვენ არ აგვაქვს იმ ფუფუნების უფლება, რომ ასეთი სულისკვეთება ის ქონე ადამიანები დავდგეთ ცალცალკე, ჩვენ ცოტანი ვართ და უნდა გავერთიანდეთ.